ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი. საღამოშვიდობისა დადგა 10 საათი და თქვენ უყურებთ ინფორმატორის დღის ყველაზე ვრცელ 10 საათიან გამოშვებას. რა თქმა უნდა, ლაილაისთან ერთად. აჭარა მიუზიკლში ელექტრონული მუსიკის საღამო გაიმართა. ამჯერად გერმანელმა სტუმრებმა ტომას ბრიკმანმა და ჯგუფმა კრაიდლერმა ქართულ მაყურებელს საკმაოდ საინტერესო მუსიკა მოასმენინეს. ჩვენ ვიმყოფებით აჭარა მიუზიკლში ელექტრონული მუსიკის საღამოზე. ჩვენთან სტუმრად არიან ჯგუფი კრაიდლერი და თომას ბრიკმანი. მოდით ახლა გავესაუბროთ ჯგუფის წევრებს. სავარდით. გონი ხალხს უნდა მოეწონოს კონცერტი. ყოველ შემთხვევაში პირველად როცა ვიყავი საქართველოში ყველაც ეკავდა. მე ვიცნობ ქართულ ფოლკლორულ მუსიკას. ჩემი მეგობარი გოგონა კი თბილისელია, ასე რომ ქართულ ელექტრონულ და პოპ მუსიკასაც კარგად ვიცნობ. მე ამ მუსიკას აღვიქვავ როგორც არასაცეკვაო მუსიკა. მოსასმენი უბრალოდ. პოლიტიზირებულ საქართველოში შოუ-ბიზნესაც პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ. ამჯერად საკმაოდ პოლიტიკური დასახელების აპოლიტიკურმა ორგანიზაციამ მოძრაობა სამართლიანი არჩევნებისათვის, ჟურნალმა ჰოლივუდმა და ჟურნალისტთა საერთაშორისო დაცვის ცენტრმა უფასო კონცერტი გამართეს სტადიონზე. ეს დიდსულოვანი ჟესტი ბოლოზარს მიეძღვნა, რომელიც სხვათა შორის ჯერ არ დარეკილა. მოკლედ ამ კონცერტმა საკმაოდ მოხერხებულად გამოიყენა სკოლის დამთავრებასთან დაკავშირებული განცდები პოლიტიკური ფიგურების რეკლამირებისთვის. ღონისძიების მიზანი ბევრად შორს უკაკუნებდა. როგორც ყველა წინასაარჩევნო კონცერტზე, აქაც მრავლად ნახავდით გარკვეული პოლიტიკური ორგანიზაციების ატრიბუტიკას. კონცერტი ბოლოზარის სახელწოდებით ჩატარდა, ანუ იმ სახელწოდებით, რომელიც უკვე რამდენიმე წელია სპორტის სასახლის ანალოგიურ ღონისძიებებს აქვს. გარდა ამისა, ღონისძიების სარეკლამო რგოლებში გამოცხადებული იყვნენ ის მომღერლები, რომლებიც კონცერტზე არ გამოსულან. უფრო მეტიც, ისინიც, რომლებაც წინასწარ უარი უთხრეს კონცერტის ორგანიზატორებს ამ აქციაში მონაწილეობაზე. მათ შორის ლექსენმა და სოსო თოლორაიამ. კონცერტი კარგია ძალიან, აი სიმღერებმა რა ნამდვილად ახლა არეულობაა, ვინ ასაკეთებს ღმერთმა უწყეს. ქურდობა ხდება, ათასი მამაძაღლობა ხდება. ნახდეთ ახლა აი ხალხის იმითი რაღაც არაორგანიზებულია, მე ესე მიმაჩნია. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თბილისის სანაპიროზე სახალხო ღონისძიება მოეწყო. დანარჩენს სიუჟეტიდან შეიტყობთ. Trovera perse Fikri radunda dro Trus roca Washington Sigwaruni tu gatreba Se idile ta chakhreba Chwele gavige trachteba Achede baso Armasu Bravo! Bravo!
გაუ მარჯოს უნდა გიქ დადგები და ბები აჰა ათენდა და კიდევ ერთი დღე ვისთვის რატომ არ სიხარია როსტოვა მოგიწევს სიცნა I think nobody got me is sweet I'm Cidden tamaşa bir kirana Samsak uçtu tamaşa. ნებისმიერ პატრიოტი ადამიანისთვის ეს დღესასწაულია. ჩეხავ თვითონ აქცია ძალიან კარგი არის. აი ამინდი არის, სიხარული ჩანს ყველა სახეში, ბავშვები ხატავენ. ზუმბა და 33-ია და რა ვიცი, კარგი არის. დავიზარდეთ იდეა ის რომ აქ გაკეთეს და ეს ადგილი ცოტა იქცეს უფრო ცოცხალ ადგილი თვითონ ცოდოა ეგრე მარტო მანქანებისთვის სასიარულოდ ალბათ. დღევანდელი დღე, რა ვიცი, ხა ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეზე უფრო დიდი დღესასწაული რა უნდა იყოს ქვეყანაში, რომელიც საკუთარ თავს და ისტორიას პატივს და ეს არის იმის გამოვლინება, რომ ჯერ არ ჩამკვდარა ეგ სული და ეს არის იმედი ხვალინდელი დღის, ეს არის სიხარული. ზოგჯერ უბრალოდ, მერე? აკენი? ზოგჯერ უბრალოდ. მერე? ერთად ყოფნა არის ყველაზე სასიხარულო, თურმე გამოგვდის და თუკი აი ამ სატვირთო მანქანაზე აწყობილ სცენას სიხარულის მოტანა შეუძლია, ხო? ვიღაცებმა ცოტა მეტი იფიქრონ და უფრო ხშირად გავაკეთებთ ამ ყველაფერს. თქვენ რო ხედავთ ხოლმე მგონია რომ სახში ვარ. ეს წელს ესე მომავალ ტრადიციაა რა, რომელიც კაია. ლამაზი ტრადიციაა და ეს რა ვიცი, ეს გადაკეტილი ქუჩები უკაცრავად. ნახე რა კაი კაცია. გადაკეტილი ქუჩები ანუ გადაკეტილი როგორ, აი ხალხისთვის ქუჩები. ძალიან ცუდაა თბილისში საერთოდ. მე რომ მკითხო 1-2 უნდა დავამატოთ რა, ეს მარტო დღესასწაულებზე კი არა. ბაკის თეატრალურმა სარდაფმა დაბადების დღე აღნიშნა. დღესასწაულზე ინფორმატორიც იყო დაპატიჟებული. ასე რომ ახლა თქვენი თვალით შეგიძლიათ ნახოთ თუ რა ხდებოდა იქ. თეატრი რეალურად გაიხსნა ალბათ სექტემბერში რეპერტუარით. მანამდე კი უბრალოდ აშენდა და დამთავრდა ამ მშენებლობა. ჩვენთვის ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამას. პროცესი დამთავრდა ამის ყველაფრის აშენება და ჩვენ ვთქვით რომ ერთი წელი რაც ვარსებობთ. ძალიან შიში ჰქონდა იმისი რომ ახალ სივრცეში იქ უკვე მიჩვეული იყო რაღაცნაირად მაყურებელი სიარულიც და აქ ეგ პრობლემები იქნებოდა, მაგრამ ეს გადავლახეთ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი. ეხლა გვაქვს მნიშვნელოვანი მიზნები იმისი რომ შევავსოთ რეპერტუარი რომ მთელი კვირა ვითამაშოთ. ეხლა არა გვაქვს ისე ორი სპექტაკლი გვაქვს და ძნელია ორი სპექტაკლით შევისოს მთელი კვირის რეპერტუარი. ამიერიდან ნელ-ნელა, მაგრამ ის სცენა, ძველი სცენა მიიღებს იმ ფუნქციას, რომლისთვისაც იყო ის გაჩენილი. ანუ ცოტა უფრო მეტად ექსპერიმენტული, უფრო მეტად რაღაც კამერული სივრცე იქნება. იქ აღარ იქნება ისეთ სპექტაკლები, სადაც 30-40 კაცი მსახიობი იჭუჭკნებოდა იმ სცენაზე, სადაც ეს არ იყო მომგებიანი და არ იყო სწორი. უნდა განვიხილოთ ეს თეატრი, ეს ერთ თეატრია, უბრალოდ არის დიდი სცენა და მცირე სცენა. იმედი გვაქვს რომ უკეთესად და უკეთესად წავა ჩვენ მომავალი შემოქმედებითი საქმიანობა, ხშენობა, თქვენ ხედავთ რომ არაჩვეულებრივია და მე მგონი სპექტაკლიც ერთიც და მეორეც შედგა და კარგია მაყურებელი გყავს ღმერთის წყალობით. ერთი წელი გავიდა და პირველი შეგრძნება დღეს ზუსტად მოვედი დაბჭიქის აგრიმიორში და პირველი შეგრძნება რაც იყო ის იყო რომ უი რა მალე გადის დრო გავიდა ერთი წელი. ჯერ არს ნახე რომ
ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.